ამერიკაში საქართველოს პრეზიდენტის ვიზიტი გრძელდება. მიხეილ სააკაშვილი ვაშინგტონის ერთ-ერთი ყველაზე პრესტიჟული და სტრატეგიული კვლევების ინსტიტუტის American Enterprises სტუმარი იყო. Სწორედ მათი პირადი მიწვევით დაესწრო პრეზიდენტი დაგეგმილ კონფერენციას და სიტყვითაც გამოვიდა. მიხეილ სააკაშვილმა 15 წუთიან გამოსვლაში ქვეყნის ეკონომიკურ განვითარებაზე, კორუფციის წინააღმდეგ ბრძოლაზე, მიღწეულ წარმატებებზე, პოლიციის რეფორმაზე, ბოლო წლების განმავლობაში საქართველოში მომხდარ მენტალურ რევოლუციასა და რუსეთის თემაზე ისაუბრა. მიხეილ სააკაშვილმა ყურადღება გაამახვილა საქართველოს სადმე 1000 წლეულის გამოწვევის ფონდის მხარდაჭერაზე. ინსტიტუტის გადაწყვეტილებით კორპორაციის აღმასრულებელი დირექტორი ექსპერტების წინაშე სწორედ მიხეილ სააკაშვილმა წარადგინა, როგორც იმ ქვეყნის პრეზიდენტმა, სადაც მილენიუმის პროექტები ყველაზე წარმატებით მიმდინარეობს. დღეს საქართველოს პრეზიდენტი დაესწრება დიპლომატის რიჩარდ ჰოლბრუკის ხსოვნისადმი მიძღვნილ ცერემონიას, რომელიც თბილისის დროით ღამის 12 საათზე დაიწყება. ღონისძიებაში მონაწილეობას მიიღებენ ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი ბარაკ ობამა და სხვა ქვეყნის ლიდერები. დიდი მადლობა. ნამდვილად სასიამოვნოა ამ ქალაქში ყოფნა, თუმცა აქ ისეთი სამწუხარო მიზეზით ვიმყოფები, როგორიცაა რიჩარდ ჰოლბრუკის ხსოვნისადმი მიძღვნილი ცერემონია. რიჩარდ ჰოლბრუკი ჩემი დიდი ხნის მეგობარი და საუკეთესო მრჩეველი იყო. მრავალი წლის განმავლობაში აღფრთოვანებული ვიყავი მისი პიროვნებითა და ნიჭით. მიუხედავად ამ სამწუხარო მიზეზისა, ეს უდიდესი პატივი და პრივილეგიაა, ისევე როგორც აქ ამ კონფერენციაზე ყოფნა. ამ ინსტიტუტში ადრეც ყოფილვარ, სადაც ორპარტიული სისტემაა, სხვადასხვა პოლიტიკური შეხედულება და მიმართულება. ყოველთვის სიამოვნოა მიმართო ასეთ განსხვავებულ და ძალზე ინტელექტუალურ აუდიტორიას. რა თქმა უნდა, როდესაც ვლაპარაკობთ იმ წარმატებასა და ეფექტიანობაზე, რომელსაც ამერიკის დახმარების საშუალებით მიმახციეთ, მინდა აღვნიშნო ის მდგომარეობა, რომელშიც საქართველო ამჟამად იმყოფება. ერთი მხრივ თქვენ გესმით იმ დაპრკოლებების და პრობლემების შესახებ, რომლებიც ჩემი ქვეყნის სტრატეგიულად ძალიან მნიშვნელოვანი მდებარეობის მქონე ქვეყნის წინაშე დგას. გუშინ ვესაუბრე კონგრესის შედარებით ახალ წევს, რომლისთვისაც არსებული ვითარების ყველა დეტალი ცნობილი არ იყო. იგი შემეკითხა და მე აუხსენი, რომ ქვეყნის ტერიტორიის 20% და სანაპირო ზოლის 2/3 ოკუპირებულია. ჩვენს დედაქალაქთან ახლოს განლაგებულია ჩვენზე დამიზნებული საარტილერიო სისტემა. ჩვენ საზღვრებს შემოჭრილი მტერი ოფიციალურად არ აღიარებს. ოფიციალურად აცხადებენ, რომ სურთ ჩვენი მთავრობის წასვლა და აცხადებენ, რომ დამკიდებენ სხეულის გარკვეული ნაწილებით. ისინი არც ცეცხლის შეწყვეტის შესახებ ხელშეკრულებას აღიარებენ, რომელსაც თავად მოაწერეს ხელი. იმ ადამიანმა შემომხედა და მკითხა, როგორ მოხდა, რომ გადარჩით, როგორ არსებობთ, როგორ მოხდა, რომ აქ ხართ. იგი ძალზე გაკვირვებული იყო, რომ მე ფიზიკურად ვარსებობ, მაგრამ რეალურად ეს არის ქვეყანა, რომელმაც რამდენიმე წელიწადში ეკონომიკის ორციფრიანი მაჩვენებლით ზრდა მოახერხა. წინასწარი მონაცემებით ჩარჩენ დაახლოებით 6.5%-იანი ეკონომიკური ზრდა ჰქონდა. ბოლო 5-6 წლის განმავლობაში განხორციელებული რეფორმების გამო მსოფლიო ბანკმა მსოფლიოს ნომერ პირველ რეფორმატორ ქვეყნად დაგვასახელა ეკონომიკის სფეროში. 5 წლიანი პერიოდის მიხედვით ხოლო ტრანსპარენსი ინტერნეიშნალმა განაცხადა, რომ არც ერთ სხვა ქვეყანას ისეთი პროგრესისთვის არ მიუღწევია კორუფციას ამ ბრძოლის თვალსაზრისით, როგორც ჩვენ. ეს დაფუძნებული იყო რამდენიმე წლის შეფასების შედეგებზე. საქართველო პალერმოს მსგავსი ქვეყანა იყო აღმოსავლეთ ევროპაში კრიმინალის თვალსაზრისით. ახლა კი ევროპის საბჭოს კვლევის მიხედვით წინასწარი შეფასებით, ჩვენი ქვეყანა უსაფრთხოების მხრივ მეორე ადგილზეა ევროპაში ისლანდიის შემდეგ. კრიმინალის ხარისხი ჩვენთან 5-ჯერ ნაკლებია, ვიდრე რუსეთსა და რამდენიმე სხვა მეზობელ ქვეყანაში. თქვენ იცით, რომ საქართველოში ცვლილებები ხორციელდებოდა და ჩვენი ქვეყანა საგრძნობლად შეიცვალა. დაკვირდით, სად იმყოფება საქართველო ამჟამად. მან მნიშვნელოვანი გავლენა მოიპოვა რეგიონში, რადგან აქ თითქმის ყოველ კვირას ჩამოდის მინისტრთა დელეგაციები ყირგიზეთიდან, უკრაინიდან, მოლდოვიდან, სომხეთიდან და სხვა მეზობელი ქვეყნებიდან. ისინი მოდიან, რომ საქართველოს გამოცდილება გამოიყენონ და ისწავლონ რეფორმების განხორციელება. მათ შორის აინტერესებს, როგორ განახორციელეთ პოლიციის რეფორმა. თქვენთვის ცნობილია, რომ საქართველოში პოლიციის მიმართ დობის ხარისხი დასაწყისში მხოლოდ 5% იყო, ახლა 86%-ია. ანუ ის იმ ინსტიტუტიდან, რომელიც საყოველთაოდ სრულად გადაიქცა ინსტიტუტად, რომელიც ძალიან უყვართ. გელოპის და IRI-ის გამოკითხების ბოლო მონაცემებით, რომლებიც ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში ატარებდნენ პროექტებს, კორუფციის დონე ქვეყანაში მხოლოდ 0.4%-ია. 6 წლის წინ კი ეს მაჩვენებელი 98% შეადგენდა. ჩვენ განახორციელეთ საგადასახადო სფეროს რეფორმა, განათლების სფეროს რეფორმა, მოიწვით 10,000 ამერიკელი, რათა ასწავლონ ინგლისური. საქართველოში და უკვე 1500 პედაგოგი ჩამოვიდა. სულ მალე მათ სხვებიც უნდა შეუერთდნენ. რას ნიშნავს ეს რეალურად? ეს არ მარტო ინგლისური ენის სწავლებას, არამედ სწავლების მეთოდის რევოლუციურ ცვლილებას და კულტურის აღმის შეცვლას ნიშნავს.
ისინი ცხოვრობენ მცირე დასახლებულ პუნქტებში, სოფლებში. Რეალობა ისაა, რომ ისინი საზოგადოების დახმარებას ცდილობენ და უმეტესად ახალგაზრდები იდეალისტები, რომელიც ყველანი მოხალისეები არიან. ეს არის გზა, რომლითაც ქვეყანა მიიწევს წინ. შეხედოთ, როგორიც ათამდჯერები შენდება საქართველოში კერძო ბიზნესის წყალობით. ჩვენ გვაქვს პატარა ქალაქი ბათუმი შავი ზღვის სანაპიროს არაოკუპირებულ ნაწილში, სადაც ამჟამად უფრო მეტი ხუთვარსკვლავიანი სასტუმრო და მეტი მშენებლობა მიმდინარეობს, ვიდრე მოსკოვში. Კიდევ გვაქვს ძალიან ბევრი რამ, რითიც შეგვიძლია ამაყოთ. Რასაკვირველია, ჯერ ბიზნესის არ მიგვიღწევია და კიდევ გრძელი გზა გვაქვს გასავლელი. Როდესაც ვარდების რევოლუციის შემდეგ ხელისუფლების სათავეში მოვედით, ათასწლეულის გამოწვევის კორპორაციის დახმარება მივიღეთ. Პირველი რაც ჩვენ მათგან მოვითხოვეთ, გზების მშენებლობა იყო, რადგან ინფრასტრუქტურა საშინო, სავალალო მდგომარეობაში ჰქონდა. მცირე პროექტების განხორციელებისათვის ეკონომიკური სესხის მიღების გზით ჩვენ ხელშეწყობა გვჭირდებოდა და ათასწლეულის გამოწვევის კორპორაციის დახმარება სწორედ ამას გულისხმობს. Როგორც ცნობილია, ეს დახმარება მრავალწლიანია, რაც მთავრობას საშუალებას აძლევს წინასწარ დაგეგონს ბიუჯეტი. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ადგილობრივი მფლობელობა. ეს ითვალისწინებს საკუთარი წინადადებების შემუშავებას, მოეხმარება მართვის უნარიანობის გაძლიერებაში. ამგვარად, ეს შეეხება ადგილობრივ თემებს, რომლებიც ამერიკელებთან ერთად მუშაობენ. ხალხს შეუძლია ეს დახმარება საჭიროების ამბავ გამოიყენონ და დაძლიერონ ბარიერები. მინდა სიამაყით აღნიშნო, რომ დახმარების პაკეტის პირველი ნაწილი აპრილში სრულდება. სხვადასხვა პრიორიტეტებზე დაყრდნობით თითქმის 295 მილიონი ჩაიდო ადგილობრივი ეკონომიკის განვითარებაში, სოფლის მეურნეობის პროექტებში, მგზების მშენებლობაში დაშორებული დასახლებული ადგილებისკენ, რასაც ძალზე დიდი პოლიტიკური და ეკონომიკური მნიშვნელობა აქვს. შემიძლია გითხრათ და ბატონმა იოჰანესმა აღნიშნა სიტუტ გამოსვლის დროს, მას შემდეგ რაც დახმარების პაკეტის მეორე ეტაპი გამოცხადდა. საქართველოს სტრატეგიული მდებარეობა აქვს და ბოლო 100 წლის განმავლობაში ჩვენთან სამი ისტორიული გზა აშენდა. პირველი გზა რუსეთის იმპერიამ მაშინ აშენა, როდესაც პირველად დაიპყრო საქართველო და მას რუსეთის სამხედრო გზას უწოდებდნენ. თავად სახელიც მეტყველებს მის ისტორიაზე. ეს გზა გათვლილი იყო კავკასიაში ჯარისკაცების შემოსაყვანად. ისინი შემოდიოდნენ საქართველოში, კავკასიის შუაგულში. სწორედ იქ დისლოცირებდნენ სტრატეგიულად. ამ გზამ, რომელიც ხარისხიანიც კი არ იყო, უდიდესი ზიანი ჩაგვრა და დანაკარგი მოუტანა ჩემს ხალხს და უზარმაზარი ზემოქმედება მოახდინა მასზე. მეზობლის მხრიდან ეს ძალიან ცუდი მოპყრობა იყო. მახსოვს, ამ გზაზე გერმანიის პრეზიდენტთან ერთად გავიარე და მან აღნიშნა: ახლა უკვე მესმის, რატომ მოდიოდნენ აქ რუსები ყოველთვის ტანკებით. ეს იყო პირველი გზა. მეორე გზა 60-იანი წლების ბოლოს აშენდა და ის ჩრდილოეთ ოსეთს სამხრეთ ოსეთთან აკავშირებდა. ამ გზას არ ჰქონდა გადარჩენის შანსი, რადგანაც არ იყო ეკონომიკურად მომგებიანი. თუმცა მას სიმბოლური დატვირთვა ჰქონდა. თუ საქართველო კლავაც გამოაცხადებდა დამოუკიდებლობას, მაშინ ეს გზა წინაღობად ექცეოდა. ზუსტად ასე მოხდა 2008 წელს, როდესაც რუსული ჯარები მთაში გაყვანილი ვიწრო გვირაბით შემოვიდნენ საქართველოს ტერიტორიაზე. ასე რომ ჩვენ ორი გზა ვყოფს. ორი გზა წყვეტს რეგიონებს ერთმანეთისგან და ცივილიზებული სამყაროსგან. ეს გზები გვახშობს, რომ არ ვიყოთ თავისუფალი და დამოუკიდებელი. თუმცა არსებობს მესამე გზაც, რომელიც ხელახლა აერთიანებს იმ რეგიონებს, რომლებიც დიდი ხნის განმავლობაში მოწყვეტილი იყო ერთმანეთს და ამავდროულად შემცირებული, დამცირებული და განუვითარებელი ქვეყნის სხვა ნაწილებთან ერთად. ეს ის გზა, რომლის მშენებლობას 2005 წელს დაიწყეთ და ახლახან დავასრულეთ. ვამაყობ, რომ ის ოფიციალურად გამოაცხადეთ გახსნილად. დანიელ იოჰანესმა აქ მანქანით გაიარა, მე კი ტელეკამერების თანხლებით. ძალიან დიდი პრობლემაა, როდესაც ასობით ათასი მოქალაქის უფლებები ირღვევა. წარსულში ამ რეგიონში ჩასასვლელად 7-8 საათი იყო საჭირო და რომ არა უკიდურესი აუცილებლობა, იქ წასვლის სურვილი არც გაგიჩნდებოდა. შეგიძლიათ წარმოიდგინოთ, როგორ იტანჯებოდა ჩვენი მოსახლეობა. ახლა კი 2 საათიანი ძალიან სასიამოვნო მგზავრობის დროს შენ წინ თვალწარმტაცი ლანდშაფტები შლება. ეს ძალზე ეგზოტიკური ადგილია ტურისტების მოსაზიდად. ამის გაკეთებაში თქვენ დაგვეხმარეთ და დიდი მადლობა ამისთვის. უნდა აღვნიშნო, რომ ათასწლეულის გამოწვევის კორპორაციის დახმარების პაკეტით 2008 წელს რუსეთის შემოჭრის შემდეგ 100 მილიონი დოლარი გამოიყო. ეს გადაუდებელი დახმარება იმ დროს ძალზე მნიშვნელოვანი იყო. ჩვენ უკვე დავასრულეთ ამ პაკეტის პირველი ეტაპი და ახლა მეორე იწყება. სწორედ ამიტომ ვენდობით ამ მოდელს. ნება მომეცით კიდევ ერთხელ გავიმეორო. ანგარიშ ვალდებულება მნიშვნელოვანია როგორც მფლობელებისათვის, ისე კლიენტისათვის. თუმცა ვფიქრობ, იქ სადაც ადგილობრივი მფლობელობის პრინციპები მოქმედებს, კლიენტს უფრო მეტი სარგებელი აქვს. იმაჩნია, რომ ზოგადად დღესდღეობით ყველაზე დიდი დაბრკოლება კორუფციაა, მაგრამ ეს პროგრამა საშუალებას გაძლევს გაიგო, როგორ შეიძლება პრობლემის მოგვარება კორუფციაში ჩაუბრუნდეს. თუ კი სწორად გამოიყენებ ადგილობრივ მფლობელობას, შეგძლია მათ თავი აარიდო. ძალიან გავლენიანი საერთაშორისო ორგანიზაციებისათვის ადგილობრივი მფლობელობა გულისხმობდა კორუფციული ლიდერების არსებობას.
არსებობას, მინისტრების, პრეზიდენტების, პრემიერ-მინისტრების და ასე შემდეგ. ეს ჩემთვის შემაშფოთებელი იყო. 1990-იან წლებში მახსოვს საქართველოში იყო უცხოური დახმარების, სიგარების დაძლევის პროგრამები, რასაც მხოლოდ 5-6 ადამიანი იღებდა. ასევე ხდებოდა ინფრასტრუქტურული პროექტების შემთხვევაში ასობით მილიონი იხარჯებოდა შეფასებაზე, ანალიზზე, ექსპერტებზე. სინამდვილეში კი ამ თანხას პირდაპირ იპარავდნენ და ბანკებში ინახავდნენ. 1 მილისი გრძის გზაც კი არაშენებულა. ამ ფონზე ძალზე მნიშვნელოვანია ის, რაც საქართველოში ვარდების რევოლუციის შემდეგ კორუფციის დაძლევის თვალსაზრისით მოხდა. ამაზე უკვე ვისაუბრეთ ჩვენ. მნიშვნელოვანი დრამატული ინიციატივები განახორციელეთ, დავიკირავეთ ინტერპოლის წარმომადგენლები, მაგრამ თავი ის არის, რომ დღეს მე კონგრესის წინაშე ვდგავარ და ვაანალიზებ იმას, რაც რეალურად შეიცვალა. ყველაზე დიდი ცვლილება, რაც ჩვენთან განხორციელდა, ინსტიტუტების მიმართ მიდგომაა. ვიხსენებდით სტენლი ჰოიერთან ერთად, ის დიდი ხნის მეგობარია. ინსტიტუტები შეიცვალა. დღევანდელი გამოკითხების მიხედვით, ეს ინსტიტუტები უფრო პოპულარულია საზოგადოებაში, ვიდრე თავად მფლობელებში. პირადად ჩემთვისაც კი ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ დიდი ნაბიჯები გადავდგით წინ, რასაც ლონდონის ჟურნალმა ეკონომისტმა ბოლო პერიოდში მენტალური რევოლუცია უწოდა. ძალიან ხშირად სხვადასხვა სახის რეპორტაჟებს ვაწყდებით პრესაში. ზოგიერთ ფსურთ, რომ უარყოფითად გააშუქონ რეალური მოვლენები. ჩვენ შემთხვევაში უარყოფითი გაშუქება ხდება ერთი ქვეყნის მხრიდან, რომელსაც ბევრი თავისუფალი ფული აქვს დასახარჯი მსგავს უარყოფით ფაქტებზე. თუმცა რეალობა ისაა, რომ თუ ამ რეგიონს გადახედავთ, კიევის, კიშინიოვის, მინსკის ქუჩებში ადამიანები ლაპარაკობენ ჩვენზე. მათ აინტერესებთ, მართალია, რომ გზაზე ავტოინსპექცია აღარ გაჩერებთ. მართალია, რომ ზღოლის ლიცენზია სამწუთში იღებთ. მართალია, რომ გადასახადებს ელექტრონულად იხდით. აღარ არის გაყენეთ სიტყვერ შეურაცხყოფას და არ ირღვევა კანონი. მართალია, რომ სკოლაში ყველა მოსწავლემ თავრობისგან ლეპტოპი მიიღო და ყველა სკოლაში ინგლისურს და რამდენიმე სხვა საგანს ამერიკელი ასწავლის. მართალია, რომ ყველაზე კარგი გზები გაქვთ ყოფილ საბჭოთა ქვეყნებს შორის და ცხადია, ეს თქვენი დახმარებით განხორციელდა. მართალია, რომ ისეთ ქალაქებს აშენებთ, რომლებიც სინგაპურის, დუბაის, ჰონკონგის მსგავსია. მართალია, მაგრამ ჯერ კიდევ ბევრი რამ დაგვრჩა გასაკეთებელი, მაგრამ პროცესი დაწყებულია და ყოველივე ეს რეფორმების დამსახურებაა. 1000-ლეულის გამოწვევის კორპორაციას ვხედავთ ჩვენს დიდ პარტნიორად რეფორმების განხორციელების თვალსაზრისით. გზები, რომლებსაც თქვენ აშენებთ, სულ უფრო და უფრო გრძელი ხდება და გრძელდება ჩვენი რეფორმირების პროცესიც. ჯერ ბოლომდე არ გავსულვართ, ამიტომ ამას დიდი მადლიერებით ვიღებ. ისიც მესმის, რომ ჯერ კიდევ გრძელი გზა გვაქვს გასავლელი, რომ ეს დახმარების ახალი პაკეტი და საქართველოს ერთ-ერთია 60 ადრე არსებული რეციპიენტიდან, ვინც ეს უნდა მიიღოს. ჩვენ ახალგაზრდა ქვეყანა ვართ, გვაქვს ახალგაზრდა მინისტრები, ახალგაზრდა ჟურნალისტები. ჩვენთან ყველა ახალგაზრდა და მთავარი ის არის, რომ მერიტოკრატიის დამკვიდრებას ვცდილობთ. კითხულობენ, რატომ არის ამერიკა ასე წარმატებული? სწორედ იმიტომ, რომ ის დაფუძნებულია მერიტოკრატიაზე. მე ჩამოვიდი ამ ქვეყანაში როგორც სტუდენტი იურისტი. მე და ჩემი ცოლი ასტორია კუინსში სარდაფში ვცხოვრობდით და თავიდან საჭმელსაც ძლივს ყიდულობდით. შემდეგ შესანიშნავ ბინაში ვცხოვრობდით ცენტრალური პარკის დასავლეთით. ვმუშაობდით წამყვან იურიდიულ ფირმებში, მომავლის შესანიშნავი პერსპექტივით და მაშინ შევიგრძენი ამერიკული ოცნების გემო. არავინ მეკითხებოდა ჩემს წარმომავლობას, ვინ იყვნენ ჩემი ბაბუები და მშობლები. ამ ქვეყანაში ეს ჩვეულებრივი მოვლენები დაგიქმება, მაგრამ ეს ასე არსად არ არის. ეს ასე ნამდვილად არ იყო ჩემს ქვეყანაში. მენტალური რევოლუციის უდიდესი ნაწილია მერიტოკრატიაზე გადასვლა. ეს ძნელია, მაგრამ როდესაც ამას მივახცევთ, ეს ნამდვილად დაფასდება. პრეზიდენტ ობამას გადაწყვეტილება დანილ იოჰანესის ამ თანამდებობაზე დანიშნვის თაობაზე უმნიშვნელოვანესია ჩემი ქვეყნისთვის. უჩვენებს თუ რამდენად დაფასებს ის არამარტო ამერიკის მომავალს, ან ამერიკის მიერ უცხო ქვეყნების დახმარებას, არამედ მერიტოკრატიისა და ამერიკული ოცნების იდეებს. იმიტომ რომ, როგორც ჩვენ ყველამ ვიცით, ბატონი იოჰანესი არის ამერიკული ოცნების განხორციელების სიმბოლო. ის ემიგრანტია ეთიოპიიდან, ამერიკაში ჩამოვიდა თინეიჯერის ასაკში. მას მუშაობა უწევდა, რათა სკოლაში ესწავლა. იგი კლერკადაც და შესყიდვების სფეროში მუშაობდა. შემდეგ იგი ბანკებს ხელმძღვანელობდა და ამ სფეროში მნიშვნელოვანი მოთამაშეც გახდა. დანილ იოჰანესი ცოცხალი მაგალითია იმისა, თუ რით არის განსაკუთრებული ეს ქვეყანა. პრეზიდენტმა ობამამ იგი დაასახელა მილენიუმ ჩელენჯის აღმასრულებელ დირექტორად. აფრიკაში მუშაობისას მან ისწავლა ისე, რომ სიგარები ანადგურებს ადამიანს, რადგან ხდება მისი დეჰუმანიზაცია. ამან დიდი გავლენა მოახდინა მის სამსახურზე და მისი დაუღალავი ძალისხმევა გამოიხატება იმაში, რომ უტანოს სოფლიოს ქვეყნებს სწრაფი და ეფექტური ეკონომიკური განვითარება. ჩემთვის დიდი პატივი იყო ცოტაღნისინათ მას საქართველოში შევხვედროდი. ახლა როდესაც გამოცხადა, რომ საქართველო მეორედ მიიღებს დახმარების პაკეტს, ჩვენ გსურს იგი კვლავაც ვიხილოთ ჩვენს ქვეყანაში, რადგან ბატონი იოჰანესი ნათლად დაინახავს ჩვენს მიღწევებს. ეს ნამდვილი ნიჭია. კიდევ ერთხელ მინდა მადლობა
მადლობა გადაგიხადოთ ბატონო დენიელ, უდიდესი მხარდაჭერისა და ძალისხმევისთვის, რადგან თქვენ იცით, რომ ჩვენ მებრძოლიერი ვართ. მიუხედავად იმისა, რომ ქვეყანაში ამდენი დევნილი ყავს, სიგარების მაჩვენებელმა დაახლოებით 60% დაიწია. ამხრივ ჩვენ კვლავ წარმოუდგენელი მაჩვენებელი ვყავს, თუმცა ჩვენ გვაქვს დაუცველობის პრობლემა. ჩვენზე ძალიან მოქმედებს მსოფლიოს ეკონომიკური კრიზისი და ინფლაცია, მაგრამ არის რაღაც, რაც ჩვენს გვამოძრავებს, ის რომ არსებობს ვიღაც, ვისაც ჯერა რომ სწორი გზასვლად გავართ. ისინც მზად არის ხარში ამოგვიდგეს და მორალური დახმარება გაგვიწიოს. ამ კონკრეტულ შემთხვევაში კი ფინანსური. თქვენ 100 მილიონი დაგვეხმარეთ და ეს პროცესი შესაძლოა კლავას გაგრძელდეს. მაგრამ ის, რაც თქვენ ნახეთ და დააფასეთ საქართველოში, მთავარია. ისეთი ადამიანები, როგორც დენიელია, მხოლოდ ერთ სიტყვას იმსახურებენ: მადლობას. მადლობას გეუბნებით, ბატონო იოჰანეს. ჩემთვის დიდი პატივია ტრიბუნა დაუსმო Millennium Challenge Corporation-ის აღმასრულებელ დირექტორს, ბატონ დენიელ იოჰანეს. მოგესალმებით, მოხარული ვარ ვიმყოფებოდე Millennium Challenge Corporation-ის ამდენ მეგობარ შორის. დიდი მადლობა მობრძანებისთვის. დიდ მადლობას მოგახსენებ Millennium Challenge-ის მხარდაჭერისთვის. აქ სიტყვით გამოდიოდა საქართველოს პრეზიდენტი. გასული წლის ოქტომბერში მე ვიმყოფებოდი საქართველოში და იქ ვნახე ყველაფერი ის, რაც ამ ქვეყანაში გაკეთდა. სულს მოგახსენოთ, რომ ყოველივე ეს მართლაც ძალზე შთამბეჭდავი იყო. ასევე მინდა კომენტარი გავაკეთო პრეზიდენტის გამოსვლასთან დაკავშირებით. საქართველოში ყოფნისას მას ვუთხარი კიდეც, რომ მისი ძალისხმევით საქართველო გახდება ძალიან წარმატებული ქვეყანა. საბჭომ გაითვალისწინა ყველაფერი, რაც გაკეთდა და გასულ კვირას მიიღო გადაწყვეტილება და ემტკიცებინა დახმარების მეორე პაკეტი. ჩვენ მოუთმენლად ველით მასთან და მისი ქვეყნის წარმომადგენლებთან თანამშრომლობას. თუ კი დავაკვირდებით შემოსავალს ერთსულ მოსახლეზე, ის ბევრად აღემატება სხვა ქვეყნის მაჩვენებელს და სავარაუდოდ ეს არის ბოლო დახმარების პაკეტი, რომელსაც საქართველო Millennium Challenge-ისგან მიიღებს. რადგან მე გპირდებით, რომ საქართველო 5 წელიწადში შეძლებს საკუთარი თავი შენახვას და კერძო სექტორის ინვესტიციები ჩაანაცვლებს ჩვენს დახმარებას. საქართველოს პრეზიდენტმა არნახული პროგრესი მოახდინა საქართველოში და ჩვენ განვაგრძობთ მასთან მუშაობას. მინდა დაგარწმუნოთ, რომ ჩვენი ყოფნა საქართველოში მართლაც შესანიშნავი იყო. შეერთებულ შტატებში ვიზიტად მყოფი მიხეილ სააკაშვილი პირისპირ შეხვდა 1000-წლეულის გამოწვევის კორპორაციის აღმასრულებელ დირექტორს. დანიელ იოჰანსენთან შეხვედრაზე კიდევ ერთხელ ისაუბრეს საქართველოს და კორპორაციას შორის თანამშრომლობის მნიშვნელობაზე. დანიელ იოჰანსონმა ხაზი გაუსვა საქართველოს წარმატებას და განაცხადა, რომ მხარს მომავალშიც დაუჭერს საქართველოში პროექტების განხორციელებას, რადგან მისი თქმით თბილისმა მილენიუმის მიერ დაფინანსებული ყველა პროექტი ეფექტურად განახორციელა. პრეზიდენტი სააკაშვილი ასევე ესაუბრა კონგრესმენს რესპუბლიკური პარტიიდან Christopher Smith, რომელიც წარმომადგენლობითი პალატის საგარეო საქმეთა კომიტეტის წამყვანი წევრია, ასევე კონგრესის ევროპაში უსაფრთხოებისა და თანამშრომლობის კომისიის წევრი. მათ პირისპირ საუბრისას განიხილეს ამერიკა-საქართველოს ორმხრივი ურთიერთობები. კონგრესმენმა მიხეილ სააკაშვილთან შეხვედრაზე საქართველოსადმი მხარდაჭერა გამოხატა. საქართველოს პრეზიდენტი კონგრესმენ ჰოიერსაც შეხვდა, რომელიც კონგრესის წარმომადგენლობითი პალატის დემოკრატიული პარტიის ერთ-ერთი ლიდერია. გარკვეული პერიოდის განმავლობაში იყო ჰელსინკის კომისიის თავმჯდომარეც. I watched it.